15 პოლიციელი მთავარ პროკურატურაზე ეწოლაში ადანაშაულებს, როგორც ექს პოლიციელები აცხადებენ, ისინი პროკურატურაში თამაზეშვილის საქმეზე მათ ჩვენებების შეცვლა და დანაშაულის საკუთარ თავზე აღება მოსთხოვეს. როგორც ყოფილი სამართალდამცველები განმარტავენ, მათ უნდა დაადასტურონ, რომ თამაზაშვილის მანქანაში დაკავების დროს იარაღი პოლიციამ ჩაუდო. ექს პოლიციელები აცხადებენ, რომ ამ ჩვენების დასადასტურებლად მათ 24 საათიანი ვადა მისცეს, წინააღმდეგ შემთხვევაში დაპატიმრებით დაემუქრნენ. აქ არის საუბარი ბატონი ღარიბაშვილის სიმამრის დაკავების ფაქტზე. თუ ეს პოლიციელები ვერ იპოვიდნენ ადამიანს, რომელიც დაიბრალებდა დანაშაულს, არარსებულ დანაშაულს, მაშინ ისინი დააკავებენ ყველას. ეს 24 საათის ვადა მათი მიცემული არ ჯდება არავითარ სამართლებრივ გარემოში, ეს არის სრული ნონსენსი. რაც შეეხება იმ განცხადებას მინისტრის, რომ თითქოს ის არ ერევა თავის სიმამრის გამოძიებაში, ეს არის აბსოლუტური წვილი. გააკეთა პროკურატურამ განცხადება, რომ ეს ხალხი დაბარებული იყო თითქოს მოწმისახი და დავიკითხეთ, რაც არის სრულიად აბსურდი. შესულები და გამოსულები ძალიან მცირე დროში, ფიზიკურად ვერ მოასწრებ ადამიანის დაკითხვას. გასაუბრებას აღარ არის ტილაპარაკი, დაგვიტანეს კონკრეტული თემატი, 24 საათს გაძლევთ. რომ გადაწყვიტოთ აიღოს ვიღაცამ თავის თავზე, იმიტომ რომ საქმე უნდა გაიხსნას, ჩვენი პრესტიჟის ამბავია, ვინმემ უნდა დაიბრალოს არარსებული ფაქტი. აღნიშნულ ფაქტზე დაბარებული იყო თითოეული თანამშრომელი, მის თამაზაშვილის დაკავებაში მონაწილეობას ღებულობდა.